16 მაისს საქართველოს პარლამენტის წევრმა ტყიბულის მაჟორიტარმა დეპუტატმა ერისო ჩაფიძემ მოსახლეობას კოალიცია ქართული ოცნების ტყიბულის გამგებლისა და მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატები წარუდგინა. შეხვედრა ამ დღეს ტყიბულის მუნიციპალიტეტის თეატრში შედგა, რომელსაც 500-მდე მხარდამჭერი დაესწრო. ერისო ჩაფიძის განცხადებით კოალიციამ ის გუნდი შეარჩია, რომელიც ტყიბულს ძველდიდებას დაუბრუნებს. ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნებში ქართული ოცნების ტყიბულის გამგებლობის კანდიდატი რობინზონ ბონეტაძია, რომელიც ამჟამად ქართული ოცნების ტყიბულის რაიონული ორგანიზაციის ხელმძღვანელია. დასახელებული 10 მაჟორიტარი კანდიდატიდან კი ქალაქის მაჟორიტარობის კანდიდატად თამას კუბლაშვილი დასახელდა. კოალიცია ქართული ოცნების ტყიბულის გამგებლობის კანდიდატის რობინზონ გვენეტაძის თქმით, ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნებში გამარჯვების შემთხვევაში მზად იქნება ტყიბულის აღმშენებლობაზე იზრუნოს. კანდიდატების მხარდასაჭერად ტყიბულში ამ დღეს ჩამოვიდნენ პარლამენტის წევრი ომარ ნიშნიანიძე და მსახიობი ზაზა კოლელიშვილი. ჩვენ ვართ გელათის მფლობელი რაიონი, ამიტომ არ გვეკადრება, რომ ქურდბაცაცობით და საკუთარი რაღაცა ქონების თუ ძალაუფლების მოხვეწისათვის არ ვიზრუნოთ ადამიანებზე. ბატონი რობინზონი არის ის პიროვნება, მშენებელი კაცი, რომელიც ძალიან არის თავისი სიტყვის მქონე ადამიანი. მთელი მისი ცხოვრება მიძღვნილი იყო მშენებლობისადმი. ეს თითეულ ადამიანს, თითეული ტყიბულელის ტკივილს მიიტანს გულთან ახლოს და დაუდგება ამ ადამიანებს გვერდით
და ძალიან დიდ ტვირთს ჩამოხსნის მხრებიდან. და მე მიხარია, რომ ტყიბულს ასეთი მართველი გამოუჩნდება და ეჭვი არ მეპარება, რომ ჩვენ 16 ივნის ერთად ვიზეიმებთ გამარჯვებას და წარმატებას. მაგრამ გამარჯვება არის ის, როდესაც შენ მიდიხარ და ადამიანები ამბობენ, რომ შენ ამ ქალაქში კარგი კვალი დატოვე. ამიტომ მე ვუსურვებ, როგორც საკუთარ თავს, ასევე ბატონ რობინსონს, როდესაც ჩვენ აღარ ვიქნები ტყიბულის მაჟორიტარი გამგებელი თუ ასე შემდეგ, ხალხმა მაშინ თქვას ჩვენზე კარგი სიტყვა და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ამ ქალაქს დადებითად დაეტყობა მისი ხელი. და რა ვიცი, ვუსურვებ წარმატებებს. რომ წარმოდგენილი იქნა ჩვენი გუნდის საუკეთესო ათეული მაჟორიტარებთან დაკავშირებით. ეს ადამიანები ავარჩიეთ სამი კრიტერიუმით: სამშობლოს სიყვარულით, განვლილი გზით და პროფესიონალიზმით. ამ ადამიანების ხრებზე უნდა გადაიაროს იმ კუთხის ზრუნვა, რომელ კუთხესაც, რომელ სოფელსაც, რომელ თემსაც წარმოადგენენ ისინი. და მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ ამ პროფესიონალი ადამიანებით, ამ გუნდით, ამ გონიერი ხალხით მივახწევთ გამარჯვებას და ტყიბული გააკეთებს სწორ არჩევანს. ტყიბული მიცემს ხმას ქართულ ოცნებას, რათა უზრუნველყოს თავისი კეთილი მომავალი სამომავლოდ.